როგორც ყოველთვის, ბუნება ყველაზე დიდი შემოქმედი არის. არ ვიცი ხა აქ ჩანს თუ არა, მაგრამ ძალიან მაგარი. ჩემი ხორტავი. ფიცხვდიადში. აკაც ვიარეთ, მაგრამ უფრო მეტად ყირაზე ვიარეთ. კარგი გამოგები და საბოლოო ჯამში. ცოტა არის ოსტა. ერა ძრიელი. რასადრი თავი მინდორს აფუჭებიო. ნანახი ჯოსო არა ნანახიც მაგრამ გაგონილით რა აჯობებდეს იქნებოდეს იქნება
მე დაიარე, თოვლიან გზაზე.